წამების წამი იდგა. ნუ თუ იღბალი არის. ერთად მიდიან სადღაც ღამე მთვარე და ქარი. როგორც საღამოს ლოცვა. დადგება მთაზე ნისლი. მიყვარს ღამეში, როცა ფოთლის შრიალი ისმის. დგას ანგელოზი ახლოჩინს. და ეს იღბალი არ უდრის კრულვას. 10 საათი უკვე შესრულდა და ჯერ ქუჩაში მე არ გავსულვარ. შენა ივანო, და თქვენ კედლებო, ხომ მოისმინეთ ცრემლის შრიალი? ახლა ბინა მაქვს საუკეთესო და მაინც მინდა მე ხეტიალი. დგას შემოდგომა. ქრიან ფოთლები. ფოთლების გუნდა თამაშობს ქართან. მე ახლა ბევრი მყავს მეგობარი, მაგრამ მე სხვა არ მინდა ლექსების გარდა. ჩემ სულში სხვა გრიგალია. ღმერთო, იშველე. ღმერთო, დამიცავ. დგას ისე, როგორც ლურჯი გალია, ეს მოლიც და ეს დედამიწა დავალ ქვეყანაზე, როგორც შერისხული. შენი ზვარაკია, ღმერთო, ჩემი სული დავალ ქვეყანაზე, როგორც ბნედიანი, ღმერთო. მაპატიე უქმად ხეტიან. მე ჩუმი მივყვები ლანდების ასეულს. ხამე უდაბნოა, ვნება კოშმარია, ქუჩაში მცხოვრებს და სახლიდან გაქცეულს. შემინდე. შემინდე წმინდა მარია. დავალ ქვეყანაზე, როგორც გაძარცული. ღმერთო, დააჩქარე ჩემი აღსასრული. დავალ ქვეყანაზე, როგორც გაძარცული. ღმერთო, დააჩქარე ჩემი აღსასრული. ისე სიშორის ცეცხლი მეზიდავს. არ მინდა გული სამარეს მივცე. მე ხომ მინდოდა გასულა მიწიდან, მე ხომ მინდოდა გაფრენა ცისკენ. არა, ქართველთა გზა როდია ასეული. თვითმკვლელობაა დიდი საქმის ჩვენში დაწყება. სარკმელს გააღებს ამ ღროული გალაქტიონი და ქვაფენილებს შურდულივით დაენარცხება. ისე სიცოცხლე. სიკვდილი არ მსურს და წმინდა გული მე შენთან მომაქვს. ეს დღე მაგონებს შორეულ წარსულს, ეს დღე რომელიც გავს შემოდგომას. წამი აღმაფრინეს და ფიქრი ნაჩვენე. ღმერთო, გამაფრინე და ქრისტე მაჩვენე. ხელს მაღლა აგიშვერს ცოდვა ადამისა. ღმერთო, გამაგიჟე და შენვე დამიცავ. ნეტავ ზღვის ძახილზე გრიგალს გავეტაცე. ღმერთო, გამაღვიძე, მე სხვა პლანეტაზე მიმაქვს ანაშვიდი. ვარღია ბაღისებრ. ღმერთო, დამამშვიდე და ძილი მაღირსე. მოვა, მოვა სიკვდილი. და სამუდამოდ დამასამარებს. ჩემი სიცოცხლებით სანთელი უმალ ჩაქრება. შავი დემონი მე გამიღებს საიქიოს კარებს. მოვა სიკვდილი და სამუდამოდ დამასამარებს. მე მუდამ მტანჯავს, გულს მიწუხებს შავფიქრთა კრება და მე ნაღვლიანს არაფერი აღარ მახარებს. მოვა სიკვდილი და სამუდამოდ დამასამარებს. ჩემი სიცოცხლე ვით სანთელი უმალ გაქრება.